Batumshi Evropis Chempionati ჭადრაკში გრძელდება ჩემპიონატში 45 ქვეყნის 1000-მდე მოჭადრაკე მონაწილეობს. Ევროპის ჩემპიონატი წელს 24 ჯერ იმართება, ბათუმი კი მას მეორე ჯერ მასპინძლობს. Ტურნირი 18 ოქტომბერს დაიწყო და 29-ში დასრულდება. Ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატის ორგანიზატორები საქართველოს ჭადრაკის ფედერაცია და ევროპის საჭადრაკო კავშირია. ჭადრაკის ჩემპიონატი საქართველოში პირველად 2010 წელს ჩატარდა. Აღსანიშნავია რომ ბათუმი უკვე მეორედ მასპინძლობს კავშირ ჩემპიონატს. Პირველად 2010-ში გაიმართა და მაშინაც საკმაოდ მოფლები წავიდნენ უცხოელი სტუმრები ჩვენგან, ყველა აღნიშნა რომ საქართველოს და კერძოდ ბათუმი განსაკუთრებით მასპინძლობს კავშირ დონის ტურნირებს. Ისიც მოგეხსენება თავად ჩვენს მოეხსენება რომ 2018 წელს ბათუმი მსოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადას უმასპინძლეს, საერთოდ ქართული სპორტის და ჭადრაკის ისტორიაში მსგავსი ფორმი პირველად გაიმართება და შეიძლება ითქვას ეს ევროპის ჩემპიონატი ერთგვარი რეპეტიციაა გენერალური ამ მსგავს ამ დიდი ფორმის წინ.